ეგნი ფიდობიცი აგერშვინ არის ძველ სკიპში ნაპოვნი ხელნაწერი სკიპში სადაც დიასახლისები ძირითადად ინახავენ ძველ ნივთებს ისეთ ნივთებს რომლის გადაგდებაც უჭირთხოვმე და ერთ-ერთი ესეთი დიასახლისობისას გაზაფხულზე მე მიპოვე ძველი ხელნაწერი რომელიც თითქმის აღარ მახსოვდა და გადავაწყდი ჩემს რომანს, რომელიც 90-იან წლებში დავწერე 20 წლის წინ. და როცა წავიკითხე, მივხვდი, რომ ძალიან ბევრი რამ ასეც იქ მეწერა, დღესაც ძალიან აქტუალურია. და გადავწყვიტე, გავბედე, რომ გამომექვეყნებინა. ეს წიგნი შეიძლება ითქვას, რომ ორი ნაწილისგან შედგება. პირველი ნაწილი არის იმაზე, თუ როგორ გაჩნდა ეს წიგნი ისტორიაზე, როგორ მიპოვე ზარდახშაში და მეორე ნაწილი არის ამბები, რომელიც ხდებოდა 90-იან წლებში, თუმცა ამ ამბებში არსად არ ჩანს ნავთქურა და უშუალოდ ის გასაჭირი რაც იყო 90-იან წლებში, ეს არის რაღაცა სხვა რაკურსით დანახული ის წლები, რომლებსაც ძალიან ბევრი გვესმის და ესმის ახალ თაობას. აი პატარა სიყვარულის ისტორია და ამ ისტორიაში ბევრი ასე ვთქვათ ხაზია, ძირითადად მამაკაცის გარშემო რამდენიმე ქალის ისტორია და ეს ქალები ყველანი გარკვეული ურთიერთობით დაკავშირებული არიან ამ მამაკაცთან. არის ოჯახში ძალადობის ისტორიაც, არის ჩარჩოებს მიღმა გასული სიყვარულის ისტორიაც, ისეთი სიყვარულის, რომელიც შეიძლება შოქს იწვევდეს, პროტესტი წოდეს საზოგადოებაში, მაგრამ ყველაზე გულწრფელი ალბათ აი სიყვარული ამ წიგნში. არის ასე ვთქვათ სიყვარულის ისტორია, სიყვარულის რომელიც ჩაქრა აღარ არის. უბრალოდ ეს არის წიგნი სიყვარულზე და არა მარტო სიყვარულზე, ბევრი ბევრი თემა. თუმდაც აი არის გაკეთება ესე აფხაზეთში დაკარგული ექიმის ისტორიაც, რომელიც თითქოს აი ესეთი ყველაფრის მიღმა, მაგრამ ჩემთვის ეს ისტორია ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე დღეს რასაც საქმიანობ ფსიქოლოგი ვარ, ფსიქოთერაპევტი, ძალიან ხშირი და ინტენსიური შეხება მქონია ადამიანებთან, რომლებმაც გამოიარეს ომის ტრავმა და ეს ისტორიაც გაკრთება აქვს. აქ არის სექსუალური ძალადობის ისტორიაც. უბრალოდ ყველაფერია ამ პატარა წიგნში. მე ძალიან გამიჭირდება თქვა, როგორი წიგნია ეს, ალბათ კითხვებმა უნდა განსაჯოს. ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ძალიან რთული იყო გამებედა, გამოქვეყნება. რთული იყო იმიტომ, რომ რაც ესე მგონია, რომ ქალების მიმართ ზოგადად წერენ ქალები ხატულ ნაწარმოებებს, დისერტაციებს თუ აი რასაც არ გააკეთებდნენ, რაღაცა უფრო ისეთია კრიტიკულია ხოლმე საზოგადოება. არ შეიძლება ეს ჩემი აღქმა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხშირად ქალები ვერ ბედავთ ხოლმე თამამი ნაბიჯების გადადგმას. მე დამჭირდა 20 წელი, რომ ეს ნაბიჯი გადამედგა. და თვითონ მაშინ, როდესაც ამ წიგზე დავიწყე მუშაობა, ეს იყო რაღაცა ერთგვარი საიდუმლო კარის პოვნა დიასახლისისთვის, რომელიც
ორ შვილს უვლის და მესამე შვილს ელოდება, რომელსაც ხშირად არ აქვს შუქი, ნავთქურის იმედად არის ამთარში რომ გათბეს და რომელსაც აქვს განცდა რომ აი გაიყინა ყველაფერი და არაფერი აღარ იქნება, იმიტომ რომ შენს საქმიანობას მოწყდი. სკერა დიასახლისობაც კი ძალიან რთულია, იმიტომ რომ არხარ დარწმუნებული რომ იმას აძლევს შენ შვილებს, რაც მათ სჭირდება და აი ესე სიტუაციაში ჩემთვის იყო გადარჩენა, იმ საიდუმლო კარის პოვნა, რასაც ფაქტობრივად ქვია ის, რომ მე ერთჩვენია დღეს დავჭიქი და დავწერე ეს წიგნი. არ ვიცი მეტი რა შეიძლება ვთქვა წიგნის შესახებ. მე ძალიან მიყვარს მისი მთავარი გმირი, ცია გერშვინი. აღმოჩნდა, რომ ამ პერსონაჟი ერთდროულად გაბრაზებული ცვარ და თან ძალიან მიყვარს და მე მგონი იგრძნობა კიდეც ეს ამბივალენტური დამოკიდებულება ამ პერსონაჟის მიმართ. თითქოს ისეთი გმირია, რომ უნდა გავბრაზდეთ, რაღაცები არ მოგვეწონოს, მაგრამ ამ დროს ძალიან დიდ ემპათიას იწვევს. და რაღაც მომენტში შეიძლება ცრემლებიც მოგვადგეს, როცა მის ბავშვობის ისტორიას კითხულობთ. მოკლედ ეს არის მოკლედ ჩემი წიგნის შესახებ. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან გამიჭირდა მასზე ლაპარაკი. ესეც რაღაცა ისეთი უხერხულობის დაძლევის მომენტი იყო, როგორც ალბათ თვითონ აი ამ წიგნის გამოქვეყნება 2009 წელს. დიდი მადლობა.